ხო ვერ მოუგე რა. ეს სლოტი სამას 20 ლარი. მოდი ბოლო. მოდი საღოლ ეს რამდენი? ჰაჰა, მოდი რა ჩემი დედავადი. ნელა მაინც დაატრიალე, მაბოდეში გებიამაც. ბონუსი, ნახოთ. ბონუსი, სიმონ, არია ბონუსი. აუ ამას რა მაგარი ბონუსი აქვს? ხვდებით? ყველა ხალი ვაილდად იჩითება. კთხო, ბიჭო. დაწერო ძმამ. მოდი ჩემო ძმაო. ჯეტრი მოდი რა. აიმე შენ. ეს რამე სპინებს რა გვიმატებს? ბოლო სპინი, გაი. გაგინეს რა. ცუდია? პირველი ბონუსისთვის არა უშავს რა. გავდანძოლოთ რა ესე რა. იბლატაოთ რა. Ты вообще ყველა უნდა გავტეხოთ, ხო? ვა და даже დახმარებები იძგვაქვს, საინტერესო სლოტი ჩანს. ვაუ! რა ხდება? ბონუსი გეჩთა? აი, კაცო. მწვანე რაში გჭირდებოდა. ლურჯი. ესენი მოდი რა. საინტერესო სლოტია. აუპა, არა ბიჭო, ეს სიმბოლო ნახეს. მაგარი სიმბოლოა ეს. ვაიმე შენ. Pare? Ai. Okay. Anjali, სოში ჩაწერეთ. მოგიტყან პრომო კოდი, ბრატ.
ბიჭო ვერც ვერ ვიმაშობი რა ქვია მოდერო მოხდა რაღაც შეცდომა თქო სადოთ ხელახლა აიდე ვიგიდოთ რა რავი დავადევიძღე გონი 4 მარს მქონდა და შევიხედო პირადობაში თუ სწორად მახსოვს ემასე მახსოვს სალამი ჯონი გაიხადე მადლობა მერე გულები, ოხლეს გულები. აი. ეს ბონუსი. აუ ის რა ქვია ბიჭო? არა შენი არა. მე ვასაი ეს ლოდი ბაჩუ. ამას კაი რაღაცები შეუძლია. რაფერად ჩანს. აუ ესენი მოდი რა. არა შენ, ესენი გააცრე ბიჭო. ფუშენი. აუ. თვარე დაამატე. აი, აუ ბიჭო, ესენი გთხო, ვაიმე გთხო, ესენი გააძრე. გეხვერწები ესენი, ბიჭო. ვაიმე. და, მოდი რა ძმურად ესენი. აიმე. ვიდი, ეს მაგარი სიმბოლოა. გული, პირველში გული. გული ბიჭო. ნახე რა. არა, კაია, ბაჭო. იქსას.